არის მიმართ დაადგინა რამე, ან მას რამე დააკლო. საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ გადადგა ნაბიჯი. დღეს ამ პატიმრობის გამოყენების მოლოდინი რა თქმა უნდა გქონდა. ჩვენ ხო არა გვაქვს მოლოდინი, რომ ყვარყვარე თუთაბერისგან განსხვავებული მართლმსაჯულების სისტემა გვაქვს, ან სხვა ადამიანი გმართავს. ეს არის ერთი სისტემა, ერთი ჭანჭიკის რაღაცა ორი ნაწილი, რომელიც მართლმსაჯულებაში იღებს გადაწყვეტილებებს. პროკურატურა, სასამართლო არ არსებობს. რეალურად ეს არის თავიდან ბოლომდე პოლიტიკური მდგენელით გაჟღენთილი საქმე, აქ სამართლებრივი პროცესებზე, არგუმენტებზე, მტკიცებულებებზე საუბარიც არ არის, დასაბუთებული ვარაუდი სტანდარტი კი არა. ფაქტობრივი მტკიცებულებები არ არსებობდა, რომელიც ობიექტურ პირს დაარწმუნებდა რაიმე ფორმით გიორგი გახარიას ბრალეულობაში. გიორგი გახარიას კი არ ედავებიან, საქართველოს ედავებიან. ეს საქმე იქნება პრეცედენტი, რომელსაც ნახავთ თქვენ როგორ გამოიყენებს საოკუპაციო მარიონეტული რეჟიმი ცხინვალის. ეს იქნება საქართველოს ეროვნული ინტერესების დაზიანება, რაც გააკეთა დღეს პროკურატურამ, სასამართლომ. თქვენ ხედავდით, მოსამართლემ ფაქტობრივად ორჯერ დაგვჭირდა ახსნა, რა გადაწყვეტილება მიიღო ფაქტიურად ვერ გავიგეთ რას ამბობდა გადაწყვეტილების მიღების დროს, თუმცა ცხადი იყო, რომ პატიმრობას უფარდებდა, ხო? ეს ცირკი, რომ თითქოს რაღაცა სათათბიროდ გავიდა ვიღაცა, თათბირობდნენ და ამის შემდეგ რაღაც გადაწყვეტილება მიიღეს. ეს არის რა თქმა უნდა თეატრი. თუ გაიგეთ მოსამართლის, მათ შორის მიმავლის საფრთხე. სიმართლე გითხრათ, ოქმი უნდა გამოვითხოვოთ, იმიტომ რომ დასაბუთების ნაწილი ვერ ვნახე და ასევე განჩინებაში იმედი მაქვს უფრო ვრცლად იქნება საუბარი. ძირითადი აქცენტი გააკეთეს თითქოს მიმავლის საფრთხეზე, მაშინ როდესაც პროკურატურას ამ საქმესთან დაკავშირებით არც ერთხელ არ დაუბარებია გიორგი გახარია გამოკითხვაზე. მაშინ როდესაც გიორგი გახარია საპარლამენტო საგამოძიებო კომისიაზე მივიდა ერთხელ, მეორედ, გამოძიებაში დაკითხულია 20 ივნისის საქმეზე ერთხელ, მეორედ და შესაბამისად ეხა საუბარი მიმავლის საფრთხესთან დაკავშირებით და აბსტრაქტული დასაბუთება, რომ თითქოს გიორგი გახარია მიიმალებოდა და ვინმეს დაემალებოდა, რა თქმა უნდა ვერ უძლებს ამ საქმეში მთავარი მოწმე იქნება მათ შორის გიორგი გახარიას სურვილი, რომ დისტანციურად მოხდეს. ანუ ან ჩამოვა საქართველოში, აი როგორ შეიძლება რომ ეს პროცესები ბოდიში მიკროფონები. სამართლებრივი პროცესები გაგრძელდება, თქვენ იცით, რომ წინა სასამართლოს ხდომის თარიღი არის განსაზღვრული. ჩვენ აუცილებლად მოვიპოვებთ მტკიცებულებებს, რომელიც პირდაპირ ფორმით ამართლებს გიორგი გახარიას და ის შეთითხნილი ბინძური პასკვილები, მტკიცებულებები, ეგრეთ წოდებული რაც საქმეში არის, რა თქმა უნდა, ნაცარტუტად გადაიქცევა ობიექტური სასამართლოს პირობებში, მაგრამ ამ სასამართლოს პირობებში ჩვენ რაღაც განსაკუთრებული მოლოდინები არ გვაქვს. ჩვენ უბრალოდ შიდა სახელმწიფოებრივი მექანიზმები უნდა ამოვწუროთ იმისთვის, რომ შეგვეძლოს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიმართოთ ამ საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს რაც ხდება, ეს არის საქართველოს ეროვნული ინტერესების განგრძობადი დაზიანება, შეუქცევადი დაზიანება. მოსამართლე დღეს საუბრობდა თქვენ დააკვირდებოდით ტერიტორია დაიკარგა თუ არ დაიკარგაო, ესო არსებითი განხილვის საკითხიაო. მე მინდა შევახსენო პროკურორებსაც, მოსამართლებსაც, არც ერთი გოჯი ამ ქვეყნის მიწის არ შეიძლება ჩაითვალოს დაკარგულად. ამაზე საუბარიც კი არის ეროვნული ინტერესების დაზიანება და მისთვის საფრთხის მატარებელი. ამიტომ არ შეიძლება დისტანციურად ჩართვასთან დაკავშირებით იქნება თუ არა ეს სურვილი. ჩვენ მოთხოვნა თუ სასამართლოს ექნება სურვილი, რა თქმა უნდა გვექნება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა გიორგი გახარიას აქვს თავისი არგუმენტები, არასდროს დამალუი არც თუ რეალურად დაინტერესებულიან ბერდია სიჭინავას ის იცავდა საქალაქო სასამართლოში, ის იცავს უпростоრედ გიორგი გახარიას ინტერესებს, როგორც მოსამართლე დავით კურტანიძემ გადაწყვიტა გიორგი გახარიას პატიმრობა შეეფარდა, რაც შეეხება